Personaluri sancțiile, finanțuri, dahmarele, bicișețcueta, da, uvizomi, muslis, șecere, bat, nobilihte, baraskani, hilav, eurocaușiri, sakartoloci, democrati, uli, ukusuli, sapasuhod. Eurocomisie smir, șemușave, bul, reagire, biske, gmas, radio, tavi, supleba, gaicno. Documenti, sapasuho, mecanisme, bis, summit, absad, gensrom, lebit, situații, dam, zime, bis, ce saba, mi sadm, kacr deba. Pirul, etap, zega, ukm deba, magali, doni, șehodre, bicișeșer deba, finanțuri, dahmarele, ba, romlitați, hali, supleba, sargeblops. Meure, etap, ze sakartolos, tauro, bis, armamad, gnile, bisada, diplomatebisatvis uvizo rejimi shetsqdeba da sanktsiebi daekisrebat adamianis uplebebis seriozul darghovashi chartul pirebs da uzqebebs kveqanashi demokratiis ukidures gauaresebaze ki eurokavshiris pasuxi 9 tvit uvizo mimosvlis shechereba ikneba kidev ras gulisxmobs sapasuxo nabijebi da dokumentze pirvel shefasebebs salome labadze gagotsnobs Documentul Eurocomisia cartului oțnebis anti-dasaluri politici s-a perispirat ASV Mutitevs sa cartul osmocalakebis pro-Europul Ganslobaze, atsnobierepsrom, uvizomi mostris, hratvi cecerebam, șesazul asored, sa cartul osmocalakebis mutanos, mișnovani, zijani, amitom, umgeobesad micinev, saram trienat, sa cartul osvisam, savizo șesgutvistat, eseba saramet imas, rom Schengeni zona și șesua, aikrzalot, mhod, oțnebis helisuplebis, salgeulc armomadgeneb, sunca, arsiseagamoris, hulirom, eurocavșirmam, ukiduresizomis, gamukeneba, sacirot, mai მიიჩნიოს სოცნების ანტიდასავლური პოლიტიკის პასუხად და შედეგად არჩევნებამდე საქართველოს მოქალაქეებისთვის ევროკავშირში უვიზოდ გადაადგილება 9 თვით შეჩერდეს. რაც შეეხება ქართული ოცნების ხელისუფლების წინააღმდეგ გამოსაყენებელ სხვა ზომებს, ევროკომისია ასევე საჭიროდ მიიჩნევს, რომ მათ წინააღმდეგ, ვინც ჩართულია ადამიანის უფლებების სერიოზულ დარღვევაში, განიხილოს სხვა ტიპის სანქციების დაწესებაც, ასევე საქართველოს ხელისუფლების ლიდერებთან ევროკავშირმა და ევროკავშირის წევრმა სახელმწიფოებმა შესაძლოა გაწყვიტონ მაღალი დონის ნებისმიერი კომუნიკაცია და გადახედონ იმ ფინანსურ დახმარებასაც, რომელსაც პირდაპირ სწორედ საქართველოს ხელისუფლება იღებს. Როგორც ოპოზიციაში ამბობენ, ახლა საქართველოს მოქალაქეებისთვის კიდევ უფრო ცხადი სურათი იქნება და კიდევ უფრო ნათელი ხდება იმის აუცილებლობა, რომ ოქტომბრის არჩევნებზე სწორედ საქართველოს მოქალაქეებმა უნდა იზრუნონ ივანიშვილის ხელისუფლებიდან ჩამოშორებაზე, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში საფრთხე ემუქრება არა მხოლოდ ოცნებას და მისი ლიდერების ფინანსურ კეთილდღეობას, არამედ მთლიანად საქართველოს მოქალაქეებს. ქართულმა ოცნებამ მოახერხა ის, რომ ქვეყანა შეიყვანა სრულ იზოლაციაში. პრაქტიკულად ჩვენ ყველა ის პერსპექტივა, რომელიც ჩვენ ქვეყანას ჰქონდა და ვიყავით მოწინავეები, დადგა საკმაოდ სერიოზული რისკის ქვეშ. Ერთ-ერთი გამოსავალი ამ სიტუაციიდან არის ის, რომ ქართული ოცნება გავისტუმროთ ჩვენ ოქტომბერში და ქვეყანა დაუბრუნოთ იმ კურსს, რომელიც ქართული ხალხის მიერ არის არჩეული. ყველაფერი დანარჩენზე საუბარი არის უბრალოდ არაფრის მომტანი, იმიტომ რომ მთელი ფოკუსირება ახლა ჩვენ მოსახლეობა უნდა მოქალაქეებმა უნდა გააკეთონ ხელისუფლების შეცვლას. ევროკავშირი ამზადება ძალიან სერიოზული ზომებისთვის, სერიოზული ღონისძიებებისთვის, რომელიც მიმართული იქნება ქართული ოცნების ლიდერებზე, ბიძინა ივანიშვილზე, დეპუტატებზე, ამ ეტაპზე, მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ ივანიშვილის ძალადობა გაგრძელდება, თუ ძალადობრივი გზით ის შეეცდება ოქტომბრის შემდეგ ხელისუფლებაში დარჩენას, თუ რუსული კანონი, ოფშორების კანონი, სხვა ანტიევროპული კანონები დეკემბერში მოქმედებაში იქნა კვლავ, ამის შემდეგ არამარტო რაღაცა პასპორტებზე ან რაღაც დიპლომატიურ ვიზიტებზე და ამ შემდეგ იქნება საუბარი, არამედ ელემენტარულად ყველანაირი ურთიერთობა, მათ შორის ფინანსურიც დაპაუზდება საქართველოს და ევროკავშირის შორის. Არც ერთი ინვესტიცია არ შემოა ევროკავშირიდან შეერთებული შტატებიდან, რაც უკვე ქვეყანას და ჩვენ ყველას დაგვაზარალებს. ამიტომ სამი რამ მოგვეთხოვება ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს 20 ოქტომბერს, რომ მივიდეთ პირველ რიგში არჩევნებზე, რომ ყველა მივიდეს, რომ ხმა არ მივცეთ ქართულ ოცნებას და ბიძინა ივანიშვილს და იმავე საღამოს დავიცვათ ჩვენი ხმები. Am fost aici, gansa cu trebuie ironiul ad gamoi cu reba, o să-mi bisheri suple bisgegma, romlișe saba mi s-a dat martoli partia, apirev stramdeni me dreși, evrocav și rischra recomandația ze mușa oba, da strule buada, hvela este recomandația, șe strule buad gamoaz hados. Martoli partia, romlomas cu gana și rusul icanonia amok, me da da romlitat rogur specialist ebi amboben, am recomandație ze mușa oba, sa zrim trienet da ucarga, apirev scamu guiz hados, rom hvela periga aketa, evrointegrație se procesit instruistuist, da imistuist rom, cu gana evrocav și rmahla mola para kebis etap ze გადაიყვანოს, თუმცა როგორ სპეციალისტები ამბობენ, არც ქვეყნის შიგნით და რაც მთავარია, არც ევროპელ მოკავშირეებს შორის ქართული ოცნების ეს მტკიცება სარწმუნო უკვე არავისთვისა.
Ioanișvilis regimul arată ar șeusrule bia Eurocomisiei smier moțodebuli 9 datkma aramet pirikit ძალიან სერიოზული უკუსლავს პირიქით მათ მიიღეს ისეთი კანონების პაკეტი რომელიც რეალურად კეტავს გზას ევროპული კავშირისკენ ამიტომ რაც არ უნდა მათ აფორმონ და იძახონ და ამტკიცონ რომ მათ ეს შესრულებული აქვს სინამდვილე იცის საზოგადოებამაც სინამდვილე ლეიცის ევროპულმა კავშირმაც ჩვენმა ყველა პარტნიორმა და არ მგონია რომ ვინმე მათი ეს ტყუილი ოდიში ამ სიტყვისთვის გადაყლაპოს. მაგალითისათვის რომ ავიღოთ მოსამართლე და კეთილსინდისიერების მექანიზმი, რომლითაც უნდა შემოწმდეს ისინი რამდენად არიან წესიერი ადამიანები, წესიერი მოსამართლეები და იმსახურებენ ამ თანამდებობას, ამაზე ქართულმა ოცნებამ თქვა უარი. ანუ ის ამბობს რომ ეს საკითხი არის მათთვის დახურული და არაპირებ been მოსამართლე და კეთილსინდისიერების შემოწმების მექანიზმის შექმნას. Და თუ საკითხი დახურეს და ამის შემოწმებას არ აპირებენ, მაშინ როგორ გამობენ, რომ თითქოს მათ სხვა პირობა შეასრულეს. Ეს არის, რა თქმა უნდა, ტყუილი საზოგადოების შეცდომის შეყვანა. Ამ სიტყვების უკან არ დგას რეფორმები, ამ სიტყვების უკან არ დგას ცვლილებები სასამართლოში. Documentul რომელიც radio თავისუფლება მოიპოვა, რომელიც ევროკომისიის მიერ ამომზადებული და რომელსაც 24 ივნის ევროკავშირის წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრები განიხილავენ, მკითხულობთ იმასაც, რომ იმ შემთხვევაში თუ გააგრძელებს ოცნების მთავრობა ანტიდასავლურ პოლიტიკას, დემოკრატიული მდგომარეობის გაუარესებას ქვეყანაში, ადამიანის უფლებების დარღვევას და რაც მთავარია, თუ არჩევნებს არ ჩაატარებს სტანდარტების შესაბამისად, ევროკავშირი პოლიტიკური დიალოგის გაფართოებაზე საქართველოსთან აღარ იზრუნებს, ანუ მოსაუდნელია, რომ საქართველო გაიყინება კანდიდატის სტატუსის მდგომარეობაში და მისი გადაყვანა მოლაპარაკების ეტაპზე გამოირიცხება.